ქვეყნის თავდაცვის უნარების გამკიცების საქმეში გამოჩენილი დამსახურებისათვის სამხედრო მოსამსახურეს, რომელთაც დღეს მედლები მიიღეს, ცოტა ნაკლები იქნებოდა, სადაც არიან და კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო. I'd just like to take the opportunity to say thank you for what you've done here. დაჯილდოების ცერემონია ჩატარდა დღეს, გადავეცეთ მას უმეტესად უწყებრივი მედლები მაზნიაშვილის და ასევე სამშობლოსათვის თავდადებული, როგორც საქართველოს სამხედრო მოსამსახურეებს, ასევე ამერიკელ სამხედრო მოსამსახურეებს, საზღვაო ქვეითებს, მათი გამორჩეული წვლილისათვის, რომელსაც ისინი ყოველდღიურად, ყოველდღიურ საქმიანობაში თავიანთი სიცოცხლის ფასად აკეთებენ. სამშობლოს ინტერესებისათვის. ჩემთვის დიდი პატივია ქართულ სამხედრო მოსამსახურეებთან ერთად ავღანეთში მსახური. ისინი ძალიან პროფესიონალი, ჩვენი სამხედროები და ჩვენი კარგი მეგობრები არიან. ამერიკელ საზღვაო ქვეითებს გვიამაყება მათთან ერთად მისიის შესრულება.